ვირბასთან მოპრობლემო შეფათია და იწება აკრედიტაციის გარეშე მე გაჩვენებ ჩემი თვალით განახული მიტინგებს ჩავატიე 2022 წელში სამი დღე მიტინგებისა არა მაქვს პრეტენზია რომ აიმე სულად მოვიცავი მაგრამ ნუ რაც დავინახე ეგაც რა აი ნახოთ და დავიწყოთ პირველი წელი მე ბრძოლისთვის ვარ შენ კი ხარ კაცო მაგრამ ამ კაცს მიწქე ეს მაგისტრი კაცო მაყურებლად ხარ მაყურებლად ხარ ძია კაცო ეშინია და ვერა თუ ეშინია მაშინ რა პრობლემა დაიჭერე რა მე რო ვიღებ ანუარ უღებს ეხლა მე რო ვიღებ ანუარ ვე გამარჯობა რეალ ტივი გამარჯობა რამაგარი ფოტოები გააცელე და სიცხილი არ არის YouTube-ზე იპოვეთ რა YouTube-ზე იპოვეთ აი რა ხატო აკეთებ ეგეთ რაღაცებს. თუ გინდა მომებარე, უთხარი იმას დონაძეს და მე გავაკეთებ ძალიან კაი რაღაცებს. რა ზემოგება რომ მე იგივე კითხავს ისო, ხალხს რასაც შენ არა, რაღაცაი ფოტოშოპის ამბავში რაღაცებს დაგეხმარებ. ფოტოშოპი მე არ ვიცი, მე რაც ვიცი ვიცი ის რომ შენ თუ რაიმე პრეტენზია გაქვს, ჩვენთან შეგვიძლია ფული შემოგთავაზო და გაჩვენე. მართლა? მე მარტივად რაც რა გიგებ, ჩანთაში შემოგთავაზე და გაჩვენე, სიცილზე შეწყვიდა ალბათ. რეალტივი ძალიან მაგარი ტელევიზია რა. მე იგივე კითხვებს ვუსვავ ხალხს, რასაც შენ უსვავდი ახლა. კარგად გისმენ. მომისმინე. იმაზე გეკითხე, ფოტო რო გააყალბე? ფოტო მე არ გამიყალბებია, ვიპოვეთ YouTube-ში. მე შენ შეგიძლია. შენ არ გითხე, ძირდაგდებული, არაფერი არ ჭამო, რასაც იპოვი, ყველაფერი ტელევიზორში კი არ უნდა გაუშვი. აღენი. ჰა? ფეხი მოტეხილი ხარ? აიც მოვე, ლოგო. ვა, რეალტივის მადლობა. შალა, ეს ყველაფერი შენ ეხა ეთერში უნდა გაუშვა და ჩემზე ანუ დამცინო ან პროვოკაციები მომიწვა. დავდგეთ აქ და ვილაპარაკო. რაზე უნდა გელაპარაკო? შენ გეხვეწებ მე შემიძლია. მართლა აი რასაც ეხა გააკეთე შენ და იქნებ გადამიღე მე როგორც შენს კოლეგას და ჟურნალისტ. ერთად რაც შემიძლია გავაკეთო ფული, აი რაც მიდეს, 1.50 ლარიანი მაქვს, კიდე 1 დოლარი და გთხოვ რომ აღარ გაუშვა ეს რა. გთხოვ ადამიანო. საგიეთი ეს დონაძეს დაკვირია 1 დოლარი არა 50 ლარია ნახე რა გააკეთა რა მე შენთან დავდგა კი ხახო რეალ ტივი ფულებს არიგებს მოდით მოდით ერთი სულმად ხელი დავდაცოთ არა აი ვიღას გაჭერებული არის ვიყავი, ჩავაქვია მე. მე აპარატის უბრალოდ შეიძლება. ისი აპარატის უბრალოდ. აპარატის საკრებულო. რომელი საკრებულო? შულავერი საკრებულო. შულავერი. ეხა აქ სახალხო კრებაში მოხვედი? ხო. რა ხდება რატო? დემონსტრაცია. არა, რა ხდება რა? გამოვიდეს რა ეს პროტესტი. ეს პრეზიდენტი არა, დიქტატორი არა. ხო. ხო, აპარატს. რა ვიცი, ხმებს კი კარგად აძლევთ? ხმებს კი კარგად აძლევთ იქა? დენჟაიშ ნაშტობო. ა გალასაკ ხარაშო დაიოცეთამ? მე და მე ნი დაემ გალასა. გალასა სულ туда са 99% бери 99% ты вообще население марнюс я раз 140 тысяч а 60% считаешь что избиратели 66 тысяч а там получилось 90 тысяч откуда малолет ребенок тоже голосовал это гацарицы да и мисс малолет тоже и склад еще умерший тоже там фамилия написана შემოგვემატე а гвигев сайдер ახა რომელი ტელევიზია ა? ინტერნეტ ტელევიზია. ITV? ვერეც მაო რო აკეთებ აკრედიტაციის გარეშეს, კითხეთ. აი გაერთე, რაც ვახსენე. აი ამ ბორშე ჯიპში ჩვენ ვიცანით გეგეჭკორი საპატრულო სამსახურის უფროსი. რომელიც შორი ახლო აკვირდება იმდინარე მოვლენებს. გამიხა, დაიცა კაც. ორიათასრაში ბეისბოლის ბიტები დაგინახეს ხელში. ეხა გაქვს, ეხა ტელეფონი. ანუ დაიხვეწეთ თქვენც, ხო? ესე იგი დღეს ხვალ ზეგ ვამთავრებთ. როგორ ფიქრობთ? ეს ვამთავრებთ. მიშას. მიშა ესე დათარებულია. ხო, მაგრამ ბოლო სიტუაცია. ანუ აი, რამდენი დარჩა? რეალურად რომ აი ნახოთ აი ხალხის რაოდენობაზე დავაკეთე. აი, დაიხარ, კარგად დაგანდებოდა დროებით. აი, მაინდა მაჩ კაციაც. სალვა, ერთი აქცია გქონს მოფიქრებული ხალხს. აბამინო. და ალბათ ხალხის უფრო. რა არის? მიშიკოს უნდა გაუგზავნოთ ჩვენი უკანასკნელი ლიფხები.
იმიტომ რომ ბოლომდე გაფხადა ყველაფერი. ძალიან ლამაზი აქცია იქნება. ისის გასარეცხი გაცხარა. ვიფასო ტელემაყურებელს წავედი აქედა, თორე რაღაცას მიზავა მესა. ალბათო ნინოს მე მგონი აცია ის დასაცველი რაც 2003 წელს ეცვა ნოემბრის რევოლუცია. ხალბატონინო გამარჯობა. მაგობელი ხარ ხალხი საოდენობი? ხალხი გვემატება, იმიტომ რომ მე მგონი იცი შალვა რომ დაატეროს ესეთი. კი, ვიცი განაცხადებას მოუსმენი. მანქანებიდან გადმოყარეს, ნუ მეტრო დაკეტეს, ესე ძალიან კარგად იცით, ეს აჩვენებს როგორ ეშინო და ხელისუფლებას და ეშინია მიტინგის. ძალიან ბევრი ჩვენი მომხრე მიიღებს და გვეუბნება რომ აი მალე მოვლენ, იმიტომ ოდიან ფეხით უზარმაზარი მანძილია და დღეს არევოლუციო ხარ გამოწყობილი. დღეს არევოლუციო ხარ. ის პენსიონერები, რომლებსაც მინიმალური პენსია და თვითონ მოკალათებულია, არა, ორჯერ შეკადინებული. შენ გადაშენაც არ მოხდა შენ ის ჯობ. დაიგებენ იმ დენს. რა რაღაცაა, გასა ფუსკას კი? ხო. უნდა გასა. აა, დაი რამე გავატარე. ჟურნალისტები ხარ? შენ რა ჟურნალისტიკა, შენ აი შენ არ მუშაობ. უნდა ჩერესი ადამიანი, მე ის დაგეგმო ჩავხარ. მოკურა უნდა რაღაცა ყველანი ჭერი ხვალ. და პოლიცია თავი დასაშენებელი. ხო და რა? აჰა. თავი და შესაძლებელი. აუ და დაი ნიკოლოზ. პირველი დომერი ხარ, დაიკავე. ოპერატიული არჩევნები საქართველოში. მე ორი. აა, შენ ორი აშკარად არა. აა. შეხარს აღარ 12. ხო და 12 გამოდის. ხოლმე ორივე შენ უნდა კონდეს მას. მაგრამ ეს შეიძლება ბოლოს დაბოლოს. არა, რა თქო უნდა გეჭო. არა, ხარ იმ სიმაგრეზე ხარ რო გეჭო. აჰა, რომ შეურაცხყოფას მაყალიბ. ხო და არა ხარ. კამერის წი როგორ მუშაობს? რა გინდა, რა გინდა? ამას გავუ. მიდი იმუშავე. ამიტომ ჩვენ თვითონ მოხსნას ხო? შემეცნებით რომ მოგითხარი არა ერთხელ არ მოწოს მე. მოკლედ, ხოდა რა არის პოზიცია? რომანეობა. შენ როგორ და სცენას და მიკროფონს დაუყო. ჰავდა. ჩვენთვის ყველაფერი რა მაგობია. პატრიოტები. რა გინდა? გავიგე რომ ჩემი ფანი ხარ და. მიდი იმუშავე. გამიწვია ჩემი სიმბოლო საქართველოსი. გამარჯობა. როგორ ზამდებით? აი ყოფაცო ის კი არა ბუჯანაც. აი კაცი ვარ თქვენიან. არა. ოდა ეგარი. შეკითხვა მაქვს. პატარა? ა რატო რატო? აა თქვენ პარლამენტის წევრი ძანდებით. გავიგე ახლა რა გიწევა? ხო და თქვენ დამოკიდებულება მაინტერესებს. მოგწონთ არ მოგწონთ რა ხდება? ხალხის პროტესტი რა ხალხსა? ატოხებს შეუძლია გამოხატოს გამოვიდეს. ჩვენებრივი მანიფესტაცია არის. არა, გავიგე, მაგრამ სოლიდარული ხარ თუ არა? ხალხის მოთხოვნების მიმართ დავუშვათ. მიშა წავიდეს მოთხოვნების მიმართ, ძითად ამიტომ არის გამოსული. არ ვიცი, მე არ ვიცი პროგრამამ. არა, მესმის, მაგრამ მიშა რომ წასასვლელია იმის სოლიდარული ხარ? არ ვიცი პროგრამა მეთქი გითხარ. ზოგადად ხარ თუ არა იმის წასასვლელი რომ მიშა წავიდეს, სოლიდარული რომ მიშა წავიდეს? რა, ვერ გავიგე თქვენ რა თქმა უნდა. ზოგადად ხარ თუ არა? ზოგადად რას ნიშნავს აი ზოგადად? საკაშვილი პროგრესმუნტანია ცნობილი შესაძლებელი არის სისტემა ქვეყანაში საკაშვილთან ერთად გასალაგებელია სახელმწიფო თავიდან ბოლომდე ეს გასაკეთებელი არის რომ გონივრულად უფრო და არა მანიფესტაციები და არა მანიფესტაციაც ადამიანების განწყობილების გამოხატველია და საჭიროა მადლობა ერთი ხეირი მაინც ხო არის რა? მიშა თუ არ გადავაგდეთ, ჩურჩხელებს მაინც გაყიდეთ. აბა რა, ეგ მადლობა, მადლობა, მადლობა რევოლუციონერებს. ჩურჩხელის სახალხო რეფორმა გამოაცხადა რომ მოდიოდა ტელევიზიასთან და ჯოჯოკეს არ არის ეს მერჟაზმი, რომელიც ამდენ ხალხს წინააღმდეგობას გაუწევს. გასავათ. გამარჯობა, გამარჯობა. გუჩქარო ჩორსარიან ჯერ კიდევ ყველაფერი რო გავ. ხო. სანამ ისინი აქ მოვლენ მოემზადებით. მეურნი არ არიან. ასე რომ პრობლემა არ არის. გამარჯობა მიწებო. აუ რა გინდა? გინმირეკავს. რაც გირეკავს. გამარჯობა. გამარჯობა. არი დრო არის. ჩორსარიან კიდევ ელამოდიან. ხო, ნუ არ არის ბევრი. სპეცრაზმელი არ არის ესე, სპეცრაზმელი. აი, თურქოს პროგრამაში ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ, როგორ შედის სპეცრაზმი ტელევიზიაში. და? კაცრავად ვერ გავიგე.
რა ძალედა შეიძლება ეს შეურაცხყოფების მოყანება ეს რა ძმელო პოლიციელო ეს შეურაცხყოფების მოყანება შეიძლება შეურაცხყოფა მოყანება უკოსო ვალე ადმოადგით ფახი ბიჭო ადმოადგით ფახი დროზე დიპასტელ მაყურებლებო ჩვენ ხედავთ თუ როგორი ნაიკები აქცია ბატონ გრიგალაშვილს სერიოზული იმას რატო და დასწოს მოდი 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 დროს მოდი არ უნდა გაკეთებია მაგრამ თუ ამერულებული იყავ არ მოდის ბევრი ხალხი დავთვალე მაგრამ აღარ დაარტა ჩემი თხოვნა იქნება რა იქ დაწა აღარ დაარტა სამშვიდი შემოშემო არა ვაფალიეთ რა ხდება ყველაფერი კარგად იქნება მაგარი ნაიკები ამერიკიდანა რე ნაიკერა აუ ნიუ ბალანსა ნაიკი რატომ მეგონა ვერ ყვევი მოდი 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 სირბილისტის კარგია ხომა რატომ ნუ გააშუქოს გააშუქოს ვინმე კუჩის პრობლემები აქვს უძლის პრობლემები აქვს ვინმე ო ეკა ცუდია ლობიო არ ნაჭამოთ ბევრი მაგარი არხია მაგარი ხე ხედავ ძიბასტელი ყო რომ მაესტროს უყურებენ პოლიციას გადართეს გადართეს და რატო წამოვიდნენ შეტევა არა უბრალოდ რატო არა გია როშინჯე და თან გია იმას გიაუჩავა და ბიჭები არა გიაუჩავა რომ მიხავდათ გავიდე მაგრამ მე რატო მეორეჯერ რომ მოვიდნე რატო მოვიდე აი ცი ეს მარხალაში ხარ და ეს ბოტლები შეცავ ხასრო მე ეგეთ იდეა მაქვს აი ეს ფარები რო არის ფარები დავახატოთ დაახატეთ ვანო ვანო მერაბიშვილი და აღარ დაარტყავ რა ვანო გიშენერაბიშვილი? ვანო მერაბიშვილის სურათი რომ დაახატოთ და მე აღარ დაარტყა პოლიცია. ხო აბა ვანოს ხო არ დაარტყავს პოლიცია. რაში ჭირდება თქო რა? ხა როგორ ჩავდე საგიჟებში და გიჟის თავში მიდგა? ხა? გიჟის თავში შეიძლება ჩაძრე, მაგრამ შენ გიჟი არა იმენა არ ჭირდებათ არაფერს. არაფერში, მაგრამ ნუ აა გააკეთე, გააკეთე. ჩვენ მოვედით, ჩვენ მოვედით ერნოლდ ფორუმის ოფისში. ისიც რომ მიგივა დაიწყოთა მოწოდებები, ფორუმი შემოგვიერთიო და გვაინტერესებს მათი პოზიცია. რაშებით ჩვენ მოვედით იმის გასაგებად თუ რას აპირებთ? შენ რას აპირებ? მე მუშაობ რა. ისინი რას აპირებენ? ისინი აპირებენ ბოლომდე იდნენ და სააკაშვილი გააგდონ და ჩვენ გეძახიან, გეძახიან თქვენ. ვინმე ჩამოდა მელაპარაკება? არ არის მელაპარაკება. რატო? საგნებურებში მუშაობ. ხო, მაგრამ გადაწყვეტილება იქნება როგორ? გადაწყვეტილება იქნება რა თქმა უნდა. ნამდვილად. არ გიჩი ამბობ. მოკლედ არის რას აპირებ ჯერ ამეთან. ჯერ ნახო თვითონ რას შევი. ну цемес ხალხი რა ორჯერ цемес ხალხი რომ цемес ჩვენ გავაკეთეთ განცხადება განცხადება ერთია მაგრამ შეუერთდება ფორმი თუ არა ეგ მაინდაზეა როგორ ფიქრობ უნდა შეუერთდეს ფორმი თუ არა მოდი რა არ გავასწროთ პროცესებს წე რა ეგ იყო და აუცილებლად ეროვნული ფორმი იქნება იქ სადაც უნდა იყოს ა სადაც უნდა იყოს ეროვნული ანუ კიდე ერთი დამბეო ხალხი რო ჩვენ მოვედით ქრისტიან დემოკრატიულ მოძრაობაში ბატონი ახმედიანი მომისმენთ როგორ ხარ მე კი ვარ კარგად და რას აპირებ? თქვენი ოფიციალური პოზიცია როგორია დარბევებთან დაკავშირებით და პარტიებში დავდივართ და ვეკითხებით რა. ჩვენი ოფიციალური პოზიცია არერთხელ არის დაფიქსირებული. კიდევ ერთხელ დავაკარგადეთ. ჩვენ ამ მიმართულებით ქვეყანაში სიტუაციის განვითარება პოზიტიურად არ მოაშლია. კი, სწორად არ მოაშლია. აი ამ დარბევების მერე მინდა რომ ვკითხო, იგივე პოზიციაზე რჩები. თქვენი აზრით ვინ იყო ინიციატორი და ვის სიმხრიდან მოდიდა პროვოკაცია? სიმართლეა, ხა იმის მცდელობა და იმის გარკვევა ხა მე იქ არ ყოფილვარ. ვინ იყო დამნაშავე და პირველი ვინ დაიწყო ხა ძალიან რთული საქმეა, მაგრამ ის რომ ბუნებრივია ხა შეხოში გარკვეულ პროვოცირებას ხელისუფლების მხრიდან ყველანაირად შეეცდებიან, ამას ორი აზრი არ არის. ეს არის
ალასანიას პარტიის ოფისი ძვირფას ქვემოღულებო საგარელი 74. ეს ძალიან ცნაური ქუჩაა, ყველა პარტიის ოფისი უმოსივის თითქმის ახალი. Ну, 3-ის მინიმუმი. Როგორ ახალ? Რამე გაქვთ პოზიცია იმასთან დაკავშირებითაც მოხდა? Გავფიქრეთ პოზიციას. ხო და კიდე ფოთქენთან დააფიქსირეთ. Мы дадим გავავრცელებთ, მოუწოდებთ ხელისუფლებას, რომ ეს 7 ნოემბრის გაკვეთილი. ხო, გაკვეთილი იყო მათთვის და არ გამოიმოროს ეს შეცდომები. და კიდე ის მოუწოდებთ პოლიცია, რომელიც იქ არის, უჯობია რომ იყოს სხვა პოლიციის ატრიბუტი. კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ აი სამოქალაქოებში ჩასმული. მოუწოდეთ ეს ხელისუფლებას, რომ იქ თუ არის პოლიცია, პოლიციის წარმომადგენელი თავისი ატრიბუტები. აქ არიან ხო ყველანი? კი, აქ ნახევარი, ასე ვთქვათ. ხო, არა, გასაგები. ამ თქვენი პოზიცია არის ესეთი, რომ მოწოდებები ამეთან. ბატონო ბადრი, ბატონი ლევანი აქ არის და საჯაროდ ხელს არ ჩამოართ მე. შენი გეტი ისდელიქია რაღაცა. მეორე ხელი არ არის პრობლემა. არ ჩხედა ხელი როგორ ჩამოართ? არ არის ჩამოგართვეთ, არ არის. მე კითხე და პრობლემა არ არისო. ხო და კარგი ჟესტი იქნებოდა რა. როგორ არის საქმე? ამეთა. ჩიმო. გასაპირებს. ის პასტელა ყველა პოლიცია არ ხასიათს. ძალიანა. ერია და ხულა. საქართველოს პოლიცია. არა, კარგი ბიჭებია. ვინმე არის ლიდერი? ლიდერი არის ვინ? საქართველო არის. საქართველო არის ლიდერი, მაგრამ ეხა თუ არის? მომავალი ჩვენი არა. მომავალი ჩვენია, კი, როგორ არის? არავი არ არის თორმეძე. მომიშვენე ჟურნალისტებს ამ რეალ ტივის და იმას, რატო უხურებს? აი ტივის. არამე კადრები ნახე და ძალიან ცუდად ექცევა ზოგზოგიერთ. არა ხართ მართლები უბრალოდ. ნებისმიერ შემთხვევაში მეტი მოწმინება გვაქვს. ჟურნალისტები როდესაც შეჩება და მე ჩამოსავს კამერას. მე მაინც ძადუნაი. მაგისტრი. ამის ნერვები ვისაა? ვინ გიჩაბა? და? ამ მაგისტრს. ჟურნალისტმა არ უნდა გიხმას ბატონო. ჩალო, მე ვარი და. მე თქვენგან ინტერვიუ. სახეს ვერცნობ, ვერცნობ. ახალმაში დაწესებული ინტერვიუ, ინტერვიუს ინტერვიუზე რობოტი ხარ, ხომ და შემაკითხო, მე გასლებ თუ არა? შენ შემას მე ეთიკაში დევს ეს ბაცანი. შენ ეთიკაში დევს თუ არა? ნატილ ლაპარაკო. ეთიკაში დევს თუ არა? არა. ეს გადაიჭრა. დევს. ჯერ ეთიკაში ჟურნალისტები ეთიკაში დევს თუ არა? რა. რომ რობოტი ხარ, ჩემთან ინტერვიუ უნდა ავიღო. ხო, მე დევს თუ არა? არა, არა, მაგრამ არ არის საჭირო. მოვდივარ და მოვდივარ და გისვავ შეკითხვას. მე შეკითხვას ვაძლევ, ხომ და მითხრა კაცო, შეიძლება არ არის მომზადებული რაღაცა. გინდა ჩემი აზრი გითხრა. შენი აზრი არ მაინტერესებს, მე გეუბნები კანონს. აი, არა, კაცო. მე ვეუბნები ყველას. აქ შეკრები საზოგადოებას, რომ ძალიან ცუდია, როდესაც Real TV იქნება ეს, ITV თუ სხვა ჟურნალისტები. შესაძლოა რუსკავი 2 და ასე შემდეგ. ამ ჟურნალისტებს, რომლებიც აგერ მუშაობენ გოგონებს და სხვა ადამიანებს, რომლებიც მუშაობენ, შეიძლება ჩვენ უამრავ პრეტენზია გქონდეს, მაგრამ ძალიან ცუდია, თუ ჩვენ მათ უხეშად მიმართავთ. ეს ჩვენზე დადებითად არ მეტყველებს. ვირას გააშუქებს. ეს არის ამათი საქმე რა. ეს არის აი ამ ტელეკომპანიის, ამ ტელეკომპანიის და ამ ტელეკომპანიის მფლობელების და რედაქტორების საქმე. უბრალოდ თქვენთვის არის ცუდი, თქვენთვის არის ცუდი, როცა კადრში ჩანს, როცა უხეშოთ. მე სამლა რამიშვილი სასწრაფოდ მომ ნებისმიერ ჟურნალისტის მიმართ წარმოებულ გამოთქმულ ძალადობას. მე ვთვლი, რომ საქართველოს კლუბის ლიდერებს ეს თუ სხვა აქციის მონაწილეებს გაცილებით მეტი მოწმინება მართებ, ვიდრე თქვენ. ახლა Real TV რო არ მიყვარს ეს ყველა მიცის და სხვა ასე ვთქვათ, ჩემი აზრით, სახელმწიფო ტელევიზიები, მაგრამ იმიტომ არიან მაგრები, ვინც სიმართლის გარეს დანან, რომ იმილით ასე ვთქვათ, პროფესიულად და ძილობით, როგორც ამ ქალაქს ან იმ ქალაქებს შეერთება, საიდანაც ჩამოვძანდნენ, მოუდონ სიტყვაში და აჯობონ, თორე აი ეს რაღაც აგრესიული გამონახტომების, მომხრე მე არა ვარ, ბატონო. ამიატოვე მარშე მე ჩემი აზრი რომ ვთქვა. ხო აი ხალხი დაძაბულია და ბუნებრივია ეს მოვლენა. მე ვთქარი რომ თითოეულ თქვენთაგან მიმართ უნდა იყვნენ უფრო მეტი მოთმინებით აქტორული, მიუხედავად იმისა თუ რა დავალებებს ასრულებთ თქვენ. ეს არის მარტივი, ძალიან მარტივი. მოიგებენ ასე.
გამარჯობა. როგორ ახარ? ხაბატონო, რა ხდება ახლა? პატარა პრობლემა გაჩნდა იმისი, რომ აი ჟურნალისტებს, ზოგიერთ ჟურნალისტებს უში უყურე. ძალიან ცუდად ექცევიან მართლა. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება რაღაც უსიამოვნება, უსიამოვნება შტაბში შეიძლება სწორია. ჩემი თქვა უნდა იქნება როგორც ჟურნალისტის, როგორც მაესტროსი, რომ იქნება გულდასმით გააკონტროლოთ ექსაკუთხი რა. მის ვინაშალა კალმე მის შეიძლება თქვა აბსოლუტურად ლეგიტიმურია და სწორიც არის. ხო, იმიტომ არ ვარ გარა, იმიტომ მე გუშინ მოწოდე აბსოლუტურად ყველას და ხოლმე. ნელა. ხოვე რომ იყვნენ აბსოლუტურად კორექტულები ჟურნალისტების მიმართ და ძირითადად ესეც არის. მაგრამ ჟურნალისტებსაც მინდა გთხოვოთ, რა ბახნო, ყველას ნერვებია, კაკარი ხალხი სამყაროს ასიცოცხლო ბრძოლა ქვია ამას. მართალია პოლიტიკური, მაგრამ მაინც. ჩამოსულია ხალხი, რომელთაც ოჯახის წევრები დაუტერორეს და დაუჭირეს და თქვენ ცოტა კორექტულად აჩვენეთ, აი ადამიანურად თქვენ ხართ ამ ქვეყნის მოქალაქეები. ესენი არ წვეთენ, რა კარგად. მე ვიცი, მე ამათ რას ვიცი შალვა? მე გუშინ თხოვე. გარაჩეულებრივი ახალგაზრდები არიან ყველანი. არც ერთი არ არის 30 წლამდე მიღწეულიც კი. მთელი ცხოვრება აქვს წინ. მე ვიცი რომ ესენი არ წვეთენ. მე ვიცი რომ ესენი ცდილობენ რომ ობიექტური სიუჟეტი მიიტანონ, მაგრამ როცა ამათ მიაქვთ ობიექტური სიუჟეტი. სამსახურზე უას ვერიტყიან ხალბატონო. იცით რა ხდება? აკრედიტაცია უნდათ აი აქ გააკეთონ ჟურნალისტებს. ეს კატეგორიულად მიუღებელია და მარტო მაესტროს და კავკასიის ჟურნალისტებს. არა, მე საერთოდ აღარ გავაჩუქებ. მაესტრო აღარ გავაჩუქებ. თუ მხოლოდ მაესტრო იქნება ამის გამსჭვალებელი. მე ხო იცი არ მიყვარს როცა მაქტონით მელაპარაკებია. არა, თქვენ კი არ გელაპარაკებით ამიტომ არა, აბსურდია და არ შეიძლება. მე პირველად მესმის რომ აკრედიტაციაზე არის საუბარი, შეიძლება საუბარია იმაზე რომ არ შეიძლება ამის გაკეთება. შეიძლება საუბარი ხა იქ კვესტიაზე უნდა გემართება რომ არ ალაპარაკებს ხოლმე ადამიანს. ვინა, ვინა? მე კვესტაზე უნდა გემართებას. აი, რატო მეუნერით მაგას ქალბატონო? რატო რა შეურაცხყოფა? არა, ნუ შეხედეთ რა. კარგი, მაგრამ ეს ამბობ, შევთანხმდეთ იმაზე, ყველას ახლა Real TV-სადაც არის. გასაგებია რომ არავის არ ყველას და უკუსაფრთხო. შემი ასაკი ვის ვინ შეაწუხა Real TV-ზე, ისე მაინტერესებს. მე არ მაწუხებს შემი ასაკი. რამდენი წელი დანდები? 50 რომი წელია? 1964 წლის 16 ივლისს ვარ დაბადებული, ისე 50. ჟენევრას გამოიყურები. მადლობთ, კი. სპორტულად. ესე რომ ნუ შეწუხდებიან ჩემ ასაკს და ნერვიულობთ. ახლა აი იცით რა შეასახმე ჟურნალისტს არ ეხება ესა. ავანტყოფი ხო არის ახლა ის ადამიანი, ვისაც თავში მოუვიდა აზრად, რომ აი ამ სიტუაციაში ხალხი რო თავისი მართლა ესე ვთქვა მომავლისთვის იბძვის ბურჟანაძის ასაკზე ილაპარაკა. Real TV-ზე არსება მიწოდეს მე საერთოდ. ამ არსებას დაავიწყდა. ახლა რა პრობლემა? რა დავასვენე ვიფასდება პრობლემის რომ სათავოყრებას არანაირი გეგმა არ ქონია. გეგმა იყო თურმე რომ შეიგრებებოდნენ თავის გლებს მოედანს და მეერე მოუძლენ აღდა დადგებოდნენ. თუ ასე გაგძლდა მე კომპეტენტურად ვაცხადებ რომ მიილევა ეს მიტინგები და თუდისკენ წავა მათთვის საქმე. თუმცა შეიძლება კიდევ მეორე საზოგადოდ ქვეყნისთვისაც და ჩვენთვისაც ყველასთვის ასე ჯობდეს რომ გამოშდეს რა ბოლო ვინ ვისი მაქმისია და ვისი გამკეთებია. თვითონ ხელმაყურებლებო ეს ყველაფერიც გარშე ოთხშაბათ საღამოს 11:00-ზე ჩვენ ბავშვებს ვიტყვით.